სოხუმის სახელმწიფო დრამატული თეატრის სცენაზე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის პროფესიულმა სახელმწიფო ინტეგრირებულმა თეატრმა აზდაკის ბაღი სპექტაკლი მე ვხედავ მზეს წარადგინა. სპექტაკლი ნოდარ დუმბაძის ამავე სახელწოდების რომანის მიხედვით რეჟისორმა ბაჩო გაბრუაშვილმა დადგა და მასში განსაკუთრებული საჭიროების მქონე 20-მდე მსახიობი მონაწილეობს. საპრემიერო წარმოდგენა აფხაზეთის მთავრობის მხარდაჭერით გაიმართა და მას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე, აფხაზეთის მთავრობის წევრები და უმაღლესი საბჭოს დეპუტატებიც ესწრებოდნენ. დღევანდელი პრემიერა იყო ნამდვილად შთამბეჭდავი, ემოციური, სიყვარულით ახსავსე და მე მიხარია, რომ აზდაკის ბაღი აფხაზეთის მთავრობის ქოლგის ქვეშ მოქმედი ორგანიზაციაა და სამომავლოდ აფხაზეთის მთავრობა აქტიურად დაუჭერს მას მხარს. მთელმა დარბაზმა ისიამოვნა, მიიღო ის განსაკუთრებული ემოციები, რაც უკავშირდება სიყვარულს, ურთიერთპატივისცემას და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, აფხაზეთთან არის დაკავშირებული. მაყურებლის შეფასებით თუ ვიმიჯელებთ, მე მგონი კარგი სპექტაკლი იყო. რაც ყველაზე მთავარია, რაც ძალიან მინდა, რომ ალბათ ძალიან მალე აფხაზეთში და სოხუმში ვითამაშოთ მეთქი სპექტაკლი და რაღაცნაირად ესე გვინდა.